Supercarebis mțarmoebeli italiuri companiis Ferraris sabazro capitalizatsia recordul 70 miliard dolarande gaizarda. Bolo 1 წლის განმავლობაში companiis acțiebis ღირებულება 54%-ით აღაზრდილი და უმსხვილესი ავტომწარმოებლების რეიტინგსი ის ამჟამად მე-6 ადგილს იკავებს. Ferraris აღმასვლა მოსალოდნელზე გაცილებით უკეთესი ფინანსური შედეგებითაა განპირობებული. Გასული წლის მეოთხე კვარტალში კომპანიამ 1,650 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო, რაც 11%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. Მოგებამ 606 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც ასევე მნიშვნელოვნად აღემატება ანალიტიკოსების პროგნოზს. Გასული წელი Ferraris-თვის გარდამტეხიც კი აღმოჩნდა, რადგანაც სუპერკარებისა და ბოლიდების მწარმოებელმა კომპანიამ საზოგადოებას თავისი პირველი SUV წარუდგინა სახელწოდებით Purosangue. Ეს 12-ცილინდრიანი ძრავით აღჭურვილი ავტომობილი იმდენად მოთხოვნადი აღმოჩნდა, რომ ის მალევე იქცა Ferraris best-sellerად. Purosangue საშუალოდ 9 მილიონი დოლარის ფარგლებში ღირს, თუმცა Ferraris კლიენტებისთვის ეს პრობლემას ნამდვილად არ წარმოადგენს, რადგან ამ კომპანიის მომხმარებლები ძირითადად ის ადამიანები არიან, რომლებმაც ცხოვრებაში უკვე ყველაფერს მიაღწიეს და ბედნიერებისთვის მათ მხოლოდ ყალხზე შემდგარი რაში გააკლიათ.